როლექსი გილოცავთ და ყველა აყურებელს ულაცავს, სადაც მნიშვნელოვანი და ძვირფასია დამოუკიდებლობის და თავისუფლების იდეა, პიროვნული და ეროვნული და ერთმანეთისგან ეს განუყოფელია, შეიძლება ასე ითქვას. 26 მაისს ძალიან ძვირფასი თარიღი იყო იმ თაობისთვის, რომელსაც დააფუძნა პირველი რესპუბლიკა და რა თქმა უნდა არ შეუწყვეტია ბრძოლა 1921 წელს საბჭოთა რუსეთთან ომში დამარცხების შემდეგაც. ანუ მაშინ არ იყო ესეთი შეგრძნება საზოგადოებაში, რომ ეს არის დასასრული. არავინ არ მოელოდა, რომ საოკუპაციო რეჟიმი და საერთოდ საბჭოთა სახელმწიფო დიდხანს იარსებებდა, ამიტომ სერიოზული მობილიზაცია იყო საზოგადოებაში. მალევე გაჩნდა წინააღმდეგობის ერთიანი ცენტრი და მობილიზაცია საოკუპაციო რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლისათვის, ხო? და ამ ფონზე მიდის ეს პირველი წლები საოკუპაციო რეჟიმის 21, 22, 23 წლები, როდესაც საზოგადოება რა თქმა უნდა ცდილობს, რომ არ დაუშვას მეხსიერების წაშლა, რა იყო გუშინ, რა სახელმწიფოს აშენებდა საქართველოს საზოგადოება, და 26 მაისი არის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი დღე საზოგადოებისთვის. ამას ანგარიში გაუწია საოკუპაციო რეჟიმმა პირველსავე თვეებში, ოკუპაცია დასრულდა 16-17 მარტს და უკვე ორ თვეში მოდის ორი მნიშვნელოვანი თარიღი, ეს არის 1 მაისი მშრომელთა საერთაშორისო დღე და 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. და ამ დროს საოკუპაციო რეჟიმი ცდილობს, რომ ეს სათავესოდ გამოიყენოს, პიარ აქციები ჩაატაროს, საზოგადოება დაარწმუნოს, რომ ის არ არის ისეთი ბრუტალური, როგორც წარმოუდგენიათ, ამიტომ აცხადებს, რომ რა თქმა უნდა 1 მაისს აღნიშნავს და ასე 26 მაისსაც აღნიშნავს ის დამოუკიდებლობის დღეს. ოღონდ ზუსტად 1 მაისის წინადღეს იწყებს პოლიტიკური მოწინააღმდეგეების მასობრივ დაპატიმრებას, ანუ მასობრივი პოლიტიკური რეპრესიები იწყება 30 აპრილს, რომ მოასუფთავოს ველი და პრობლემები არ გაჩნდეს ოფიციალურ ზეიმში, და შემდეგ 26 მაისს საოკუპაციო რეჟიმი აპირებს, რომ აღნიშნოს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, რასაც ეს წინააღმდეგობის მოძრაობა უკვე უპირისპირებს ტაქტიკას, რომ თბილისში ამას ბოიკოტით ხდება, მოსახლეობის უმრავლესობა არ გამოდიან ქუჩაში და აი ამ ცინიკურ აქტს დამპყრობელის მიერ დამოუკიდებლობის აღნიშვნას არ უერთდებიან და რეგიონებში პირიქით, ანუ მასობრივი საპროტესტო გამოსვლები ხდება 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის მოთხოვნით, რასაც რეჟიმი არბევს, ახშობს, რამდენიმე ადამიანი დაიღუპა კიდევაც. და რა თქმა უნდა 21 წლის შემდეგ უკვე, როდესაც რეჟიმი ასე ვთქვათ თავს უფრო მყარად გრძნობს, ის აცხადებს, რომ 26 მაისი ეს არის ყალბი დამოუკიდებლობის დღე, ჭეშმარიტი დამოუკიდებლობის დღე არის 25 თებერვალი და უბრალოდ იკრძალება 21 წლის შემდეგ ოფიციალური აღნიშვნა, მაგრამ 22 და 23 წელსაც არის ანალოგიურად დიდი საპროტესტო გამოსვლები, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, რომელსაც რეჟიმი არბევს და ესეც აი მაშინდელი საზოგადოების ტრადიციის ნაწილი გახდა. ირაკლი, თქვენ საუბრისას ახსენეთ მეხსიერების წაშლა და ამასთან დაკავშირებით მინდა უფრო დეტალურად გკითხოთ, საბჭოთა პროპაგანდა როგორ რა გზებით ცდილობდა, რა საშუალებებით ცდილობდა მოქალაქეების მეხსიერებიდან წაეშალა ეს პირველი რესპუბლიკა? 20-იანი 30-იანი წლების განმავლობაში დღესდღეობით არის განსხვავებული, რამდენადაც მეხსიერების ესე ჩანაცვლებას ვერ ახერხებს რეჟიმი, რამდენადაც ადამიანები, აბსოლუტური უმრავლესობა, ვინც საქართველოს ცხოვრობს, მათ ახსოვთ, რა იყო რუსეთის იმპერიის დროს, საქართველოს დამოუკიდებლობის დროს რა ხდებოდა და რა ქვეყანა შენდებოდა და რისი მოქალაქეები იყვნენ, და შემდეგ რა თქმა უნდა მათთვის ესე რაღაც აღირებულებების შეცვლა და გადარწმუნება ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. უბრალოდ ეს არის აი კლასიკური პროპაგანდის კამპანია, რომ უბრალოდ გადაფაროს მათი ხმები საჯარო სივრცეში, არსად არ დაუშვას რეჟიმისათვის და ამ იდეოლოგიისათვის მიუღებელი მოხსენიება ამ წინა პერიოდის, და მედის აი ეს გამუდმებული ესეთი კლასიკური ეს დღევანდელ პირობებში, რასაც ხედავთ, ხო, ძალიან პრიმიტიული პროპაგანდა, რომ ეს არ იყო დამოუკიდებლობა, ეს იყო დასავლელი ბოროტი იმპერიალისტების ხელში სათამაშო რეჟიმი, ეს იყო სისხლისმღვრელი რეჟიმი, რომელიც ავიწროებდა მუშებსა და გლეხებს, რომელიც აი ამ გმირული აჯანყებით დაამხეს, ხო? ანუ რა თქმა უნდა ეს ღიმილს გვრიდა ყველას, ვისაც ახსოვდა სულ რაღაც 5-10 წლის წინანდელი
მოვლენები, მაგრამ აი ეს იყო საჯარო სივრცის და სადისკუსიო სივრცის ოკუპირება რეჟიმის მიერ და არ დაშვება საერთოდ ელემენტარული ალტერნატიული გამოხატვის. ოღონდ შემდეგ უკვე 40-იანი, 50-60-იანი წლების, როცა თაობა იწლება, რა თქმა უნდა, ეს კამპანია უფრო გაღრმავდა, რომ უბრალოდ საერთოდ ინფორმაციის დაბლოკვა იმ პერიოდის ისტორიაზე და მისი ჩანაცვლება ყალბი და ესე ვთქვათ ამ პრიმიტიული საბჭოური იდეოლოგიური ვერსიებით. 104 წლის შემდეგ როგორია ეს დღეს? წლევანდელი დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება სლოგანით ევროპისკენ. რამდენად უახლოვდებით ამ მიზანს და შეიძლება ითქვას, რომ მაშინაც სწორედ აი ამ მიზნისკენ მიდიოდნენ? ну ეს თქვა პირადი და საკმაოდ წვავე პოლიტიკური შეფასება გამოა, რომ არასდროს ესე შორს არ ყოფილვართ იმ ღირებულებებიდან, რასაც ევროპა წარმოადგენს. ევროპა არ არის ეს რაღაცა გეოგრაფიული განზომილება, ეს არის ცივილიზაცია, ეს არის საკმაოდ მარტივი ელემენტები სახელმწიფოს და საზოგადოების ყოველდღიური ყოფის და არსებობის, აი რაზეც უნდა აშენდეს აი თანამედროვე სახელმწიფო, ეს არის ადამიანის უფლებები, ხელშეუხებლობა ადამიანის თავარი უფლებებისა და თავისუფლების, ამ ადამიანზე ორიენტირებული სახელმწიფო თავის დემოკრატიული ინსტიტუტებით, საზოგადოებრივი ჩართულობით, მართვის ნებისმიერ დონეზე და აი ამ იდეალებზე არის საუბარი და რა თქმა უნდა მარტივად შეგვიძლია ყველა ელემენტის შეფასება, ეს არის რეგრესი, რასაც განიცდის ჩვენი სახელმწიფო პირველ რიგში, ხო? ანუ ფაქტობრივად ის უფრო გავს ხსენებულ საბჭოთა მოდელს, რაზეც საუბრობდით, თავისი არადემოკრატიულობით, თავისი აი ამ როგორ შეიძლება ითქვას, რიტორიკით, რომელიც ძალიან ახლოს არის ბოლშევიზმთან და არ შემიძლია არ თქვა, რომ 26 მაისს აღნიშნავთ და დამოუკიდებლობის დღეს და ევროპისკენ მივისწრაფით იმ ფონზე, როდესაც ხდება მასობრივი პოლიტიკური წვენდა, მაგალითად კულტურის სფეროში, ეროვნული მუზეუმიდან საუკეთესო პროფესიონალების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება, ეს არის ერთ-ერთი ის, რაც აკეთებდა საბჭოთა რეჟიმი და ამ ფონზე უკვე რაღაცა უხერხულიც არის, რომ რაღაც გვე იმებოდეს, ხო, როდესაც ხედავთ ფაქტობრივად დიქტატურისკენ მიმავალი რეჟიმის კონსოლიდაციას. ამიტომ რო ეს ძალიან წვავე, უსიამოვნო შეფასება არის, მაგრამ ეს დღე, დამოუკიდებლობის დღე, საქართველოს პირველი რესპუბლიკის, ასე ვთქვათ, ბაზისობა ჩვენი სახელმწიფოებრიობის და ეს ასევე არის ევროპული საქართველოს მოდელი, დასავლური საქართველოს, ასევე გვავალდებულებს, რომ უბრალოდ თავი არ მოვიტყუოთ და ძალიან ხიზლად შევხედოთ თანამედროვე გამოწვევებს და მომდენო 26 მაისი უკვე ვისურვებდი, რომ არ გქონდეს ესეთ ფორმატში განსახილველი და პირიქით. ეს რაღაც ჰეშტეგებად და სლოგანებად კი არ დარჩეს, ანუ რეალურად შეესაბამებოდეს იმ იდეალებს, რაზეც დღეს საუბრობთ. და ბოლოს მინდა რომ გკითხოთ, დღეს თქვენ თქვენს თანამოაზრეებთან ერთად ტრადიციულად მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლესთან დამოუკიდებლობის აქტს კითხულობთ, აი ამ ტრადიციაზეც რომ მოგვიყვეთ თუ შეიძლება. ეს 2014 წლიდან მოყოლებული გადავწყვიტეთ, რომ ასე აღვენიშნა 26 მაისი, ეს როგორც პირველი რესპუბლიკის კულტურა იყო, რომ მოქალაქეები ქმნიან ტრადიციებს და აი მოქალაქეების ნებიდან და ინიციატივიდან გამომდინარეობს ბევრი რამ და ამას ხელშეწყობდა ისიც, რომ სამწუხაროდ ჩვენი თანამედროვე სახელმწიფოსთვის, როდესაც ის აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს, აი ფოკუსი, ორიენტირი არ არის აი პირველი რესპუბლიკის გამოცდილება, ეს ისტორია და ამის გარშემო არ ეწყობა როგორც წესი ეს მთელი დღის ცერემონია, ხო? და აი ამ ვაკუუმის შესავსებათაც აი საკრალური მომენტია 6-10 წუთზე აი იმ ადგილას სასახლეში ყოფილი ამიერკავკასიის სეიმის დარბაზში გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის აქტი არის ასახვა იმ იდეალების, რაზეც დაეფუძნა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა და ესე ყოველწლიურად ვთქვით, რომ ეს ტრადიცია არ შეწყდეს, ვიკრიბებით ყველა ვინც ადრეს მონაწილეობდა, ვინც ლიდან წამდა გვერდდა, კითხულობ დამოუკიდებლობის აქტს და ისევ მივდივარ აი დღევანდელი მდგომარეობის შესაფასებისკენ, მაგალითად შარშან ამობეჭდეთ და გამოვიტანეთ საქართველოს პირველი კონსტიტუციის მუხლები, რომელიც ფაქტობრივად მისი ასე ქუჩაში დაბეჭდილი ხელით ხელში დაჭერა უკვე საპროტესტო აქციას უტოლდებოდა, გამდინარე იქიდან, რომ თითოეულ ამ მუხლის
დაცვას დღეს სერიოზული კითხვის ნიშანი დაესმის და ამიტომაც ვიმეორებ, რომ ეს წარსული მუდმივად ჩვენ დიდ თამასას გვიწესებს დემოკრატიის კუთხით და ჩვენი ამოცანის კუთხით, რომ ვიყოთ სრულფასოვანი წევრი დასავლური საზოგადოების, როგორც მაშინ იტყოდნენ, ჩვენ უნდა ვიყოთ აი ამ ოჯახის სრულფასოვანი წევრი ჩვენი დიდარი ათასწლოვანი კულტურით და ჩვენი მოქმედი დემოკრატიით.